ეთნიკური უმცირესობებით კომპაქტურად დასახლებულ რეგიონებში ვაქცინაციის პროცესი ძალიან დაბალ ტემპში მიმდინარეობს. Მაგალითად, 10 ოქტომბრის მდგომარეობით ქვემო ქართლში მოსახლეობის მხოლოდ 9.3% იყო აცრილი. სამცხე-ჯავახეთში კი 12.5%. ეს მაშინ, როცა იგივე მონაცემები მაგალითად თბილისში 41% იყო, აჭარაში 33%, იმერეთში 22%, სამეგრელოში კი 20%. ვაქცინაციის ცენტრების რაოდენობა თითქმის ორჯერ ნაკლებია ეთნიკური უმცირესობებით კომპაქტურად დასახლებულ რეგიონებში. Მაგალითისთვის, ერთი ვაქცინაციის ცენტრი მოდის ქვემო ქართლში 22.852 ადამიანზე, სამცხე-ჯავახეთში 19.012 ადამიანზე, იმერეთში 14.323 ადამიანზე, კახეთში 9.393 ადამიანზე, შიდა ქართლში კი 7.004 ადამიანზე. ამავდროულად, ვაქცინაციის ცენტრების ოდენობა თავად რეგიონების შიგნითაც მოსახლეობის რაოდენობის მაჩვენებლის მიხედვით არაპროპორციულადაა გადანაწილებული. Მაგალითად, ბოლნისში, სადაც 45.600 ადამიანი ცხოვრობს, 5 ვაქცინაციის ცენტრია გახსნილი. მარნეულში, სადაც მოსახლეობის რაოდენობა 107.200-ია, ვაქცინაციის 4 ცენტრი მუშაობს. ახალქალაქში, სადაც მოსახლეობის რაოდენობა გაცილებით მეტია ვიდრე ბორჯომში და შეადგენს 41.500 ადამიანს, ბორჯომში კი 25.000 ადამიანს, ამ დროისთვის მხოლოდ 1 ცენტრი მუშაობს. Წალკაში ვაქცინაციის ცენტრი დაგვიანებულად რამდენიმე თვის შემდეგ გაიხსნა. ეს მაჩვენებლები ვაქცინაციის პლატფორმის ეთნიკური უმცირესობების ენაზე ხელმიუწვდომლობის, ამ ჯგუფებში სუსტი ვაქცინაციის საინფორმაციო კამპანიების ფონზე, ნათლად აჩვენებს ვაქცინაციის სუსტ პროცესს და შედეგებს ეთნიკურ უმცირესობებში.